გრიგოლ ბესელია ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის თეიმურაზ კუპატაძის მოადგილედ დაინიშნა. მან აჭარის პოლიციის დეპარტამენტის უფროსის პოსტი 4 აპრილს დატოვა. კლინიკა ვივამეთში დაზიანებებით გადაყვანილი 46 წლის პატიმარი იოსებ გურგაძე გარდაიცვალა. როგორც ადვოკატი აღნიშნავს, ის კლდანის მერვე დაწესებულებიდან კლინიკაში სასტიკად ნაცემი 30 იანვარს მოთავსეს. საჰაერო განგაშია უკრაინის 7 რეგიონში ოკუპანტებმა დასახლებების მიმართულებით. საბრძოლო დრონები და რაკეტები გაუშვეს. თავდასხმის სამიზნე გახდა სუმის ოლქში მდებარე ქალაქი კონოტოპიც. დაშავებულების შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით უცნობია. ისრაელის პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ისრაელს მრავალფაზიანი პასუხი ექნება იემენელი ჰუსიტების მიერ თელ-ავივის მთავარ აეროპორტზე თავდასხმაზე. ბალისტიკური რაკეტის ჩამოვარდის შემდეგ ევროპულმა და ამერიკულმა ავიახაზებმა მომდევნო რამდენიმე დღის რეისები ისრაელის მიმართულებით გააუქმეს. დონალდ ტრამპმა NBC News-თან ინტერვიუში განაცხადა, რომ პრეზიდენტობის მეორე ვადის ამოწურვის შემდეგ ის თეთრ სახლს დატოვებს. მანამდე მან არაერთხელ აღნიშნა, რომ ის არ ხუმრობდა მესამე ვადით კენჭისყრაზე. რუმინეთის საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურში ულტრამემარჯვენე კანდიდატმა ჯორჯე სიმიონმა გაიმარჯვა. მან ხმების 40.6% მოიპოვა. მეორე ტური 18 მაისს გაიმართება. სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრი რობერტ ფიცომ 9 მაისს მოსკოვში ჩავა. ის მეორე მსოფლიო ომში გამარჯვების 80 წლისთავისადმი მიძღვნილ საზეიმო აღლუმს დაესწრება.